დაცვის მინისტრს ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა ავლაბრის რეზიდენციაში ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. მიხეილ სააკაშვილის განმარტებით დილა ისე არ თენდება, რომ არ გავიგოთ მას ახალ მიაყენეს ახალი მორიგი შეურაცხყოფა პიროვნულად თუ სხვანაირად. ქვეყნის პირველმა პირმა აღნიშნა, რომ მისთვის როგორც მოქალაქისთვის ეს არის სრულიად მიუღებელი, ვინც არ უნდა იყოს ის. მე როგორც პოლიტიკოსი ირაკლი ალასანია, მაინც და მაინც არ მომწონს, უბრალოდ ხშირად ძალიან არ მომწონს. და ამას ვამოპირდაპირ. მეორე, მე ვარ რა თქმა უნდა ამ ქვეყნის მოქალაქე, ჩვენი ქვეყნის მოქალაქე და როგორც მოქალაქეს არ მომწონს, როცა მუდმივად თავზე აწუწავენ, სხვა არაფერი არ ქვია, საქართველოს თავდაცვის მინისტრს. დილა ისე არ თენდება, რომ არ გავიგოთ, რომ ახალი მორიგი შეურაცხყოფა პიროვნულად თუ სხვანაირად მას მიაყენეს. არ არის წორი განსაკუთრებით თავდაცვის მინისტრის მუდმივი ტალახში და ლაფის დასკვნა თავზე. არ არის წორი და ეს როგორც მოქალაქეს, ჩემთვის არის როგორც მოქალაქისთვის, ეს არის სრულიად მიუღებელი. ვინც არ უნდა იყოს ის? და მესამე, მიუხედავად იმისა, როგორ დამოკიდებულება მაქვს მე და მაქვს უარყოფით დამოკიდებულება, მე მიმაჩნია, რომ ყევები საკადრო დღეს თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობაში არის მიუღებელი. ამ სიტუაციაში თავდაცვის მინისტრის შეცვლას მე არ დავეთანხმები, ეს მინდა პირდაპირ თქვა.